ბათუმის საზაფხულო თეატრში ხალხური და ქალაქური მუსიკის საღამო გაიმართა, მასში მონაწილეობა მიიღეს ბათუმის მუსიკალურ ცენტრთან არსებული ხალხური სიმღერის ვაჟთა ანსამბლმა და ვოკალურმა ანსამბლმა. წარმოდგენილი იყო მრავალფეროვანი რეპერტუარი. ხალხი კმაყოფილი, ჩვენც კმაყოფილი და ძალიან კარგია, რომ ესეთი საღამოები ტარდება ჩვენ ქალაქში. ჩვენ ანსამბლი, მერის ანსამბლი ვემსახურებით ჩვენს ქალაქს, ჩვენს ბათუმელებს და მინდა რომ ყველა ბათუმელი გამოვიდეს. ყველა ბათუმელი დღეს სამწუხაროდ უცხოელები იყვნენ და ძალიან ბევრი უცხოელები იყო. მომავალში კიდე გვექნება ასეთი კონცერტები და დიდი სურვილი მაქვს, რომ ბათუმელები ბლომად და ბევრი იყვნენ და ძალიან მიხარია, რომ ესეთი საღამოები ტარდება ჩვენს ქალაქში. რეპერტუარი საკმაოდ ვრცელი გვაქვს, დიდი გვაქვს გოგონათა ანსამბლს, ჩვენ გვაქვს არა მარტო ფოლკლორული სიმღერები, არამედ ქალაქური სიმღერებიც, ჩვენი გოგოები ჯაზ მღერიან, საავტორო სიმღერებს მღერით და ამ მხრივ შეგვიძლია მაყურებელი, ისე ვქნათ, გავანებივროთ სხვადასხვა ჟანრის სიმღერებით და ჩვენ თვითონაც ვართ დაინტერესებული ამით წავსდგეთ ჩვენი ბათუმელი მაყურებლის წინაშე.